Batumis Sakatedro Tadzris restaurat freskebis restauratsia iqeba. Adgilze amdroistvis khelovnebis nimushta konservatsiis tsentris spetsialistebi mushaoben. Iseni pirvel etapze saproekto dokumentatsias moamzadeben, rats daziyanebuli kedlis mkhatrobis aghtsela shepatseba saarkivo masalis damushaobas, sakhelovnebat tsodne uqvlebas, fotofiksatsias mokhatulobis daziyanebata tipebis identifikatsias da biologiur analizis gulitsmobs. Zamushaobebi aqeris kulturuli memkvidreobis datsvis saagentos organizebita da tanadafinansebit khortseldeba. Specialistebs ღეს აჭარის განათლების სპორტისა და კულტურის მინისტრის შეხვდა. თუმდინარობს კედლის მხატვრობის კვლევა დოკუმენტაცია, რაც მოიცავს არსებული ტექნოლოგიების შესწავლას, დაზიანებების დეფინირებას და მიკროკლიმატის მუდმივ კლიმატ კონტროლს. Ესე იგი, ჩვენ განვახორციელეთ ფოტოფიქსაციები, მულტისპექტრული გადაღება და მიკროფოტო გადაღება, რაც საშუალებას გვაძლევს ზუსტად დავადგინოთ რა ტიპის დაზიანებებია. ჯერჯერობით მოვხდით რამდენიმე ტიპის დაზიანების გამოყოფა, რომლებიც არის ფერწერულ ფენაზე არსებული მარილები, ფერწერულ ფენის საქერცლო და ნალესობის ფენების და ფერწერულ ფენების გაფხვიერება. სააგენტოს ინიციატივით დაიწყო სწორედ ეს სამუშაოები, რომელსაც ახორციელებს ხელოვნების ნიმუშთა კონსერვაციის ცენტრის თანამშრომლები. სააგენტომ ამისთვის გამოყო დაახლოებით 30,000 ლარი და შემდეგ ეს ითვალისწინებს საპროექტო დოკუმენტაციის მომზადებას, რომლის შედეგადაც ასევე სააგენტო ეტაპობრივად დაიწყებს დაფინანსებას კედლის მხატვრობის რესტავრაციის აღდგენის მიზნით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც წლების განმავლობაში უკვე პრობლემატიკო ქცეული და ჩვენ მივახციეთ იმას, რომ დავიწყოთ სწორედ აი ამ მიმართულებით მუშაობა. განათლების სამინისტრო, რომლის შემადგენელი ნაწილიც არის სწორედ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო და სწორედ ეს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს პირდაპირი ფუნქცია მემკვიდრეობის ძეგლების შენარჩუნება, მოვლა-პატრონობა პირდაპირ იქნება ჩართული, როგორც ფინანსურად, ასევე შემოქმედებითი თვალსაზრისით და პირველი ეტაპი სწორედ დღევანდელი ეტაპია, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ ფრესკების შესწავლა.